ამორჩეულთა სია ბიზნეს დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისია საკუთარ ვებგვერდზე დღიდან იმ ამორჩეულთა სიას გამოაქვეყნეს, რომლებიც 2009 წელს რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნის გამო სამოქალაქო რეესტრ ამორჩეულთა სიიდან ამოიღო. კომისიის თავმჯდომარის თქმით, ასეთი 78714 მოქალაქეა და ისინი კომისიის გადაწყვეტილებით ამორჩეულთა ერთიან სიაში ისევ შეიყვანეს. კონკრეტულ პიროვნებებს შეეძლებათ მოძებნონ საკუთარი თავი პირადი ნომრით და გვარი და გარზავნონ დადასტურებული ინფორმაცია, რომ ის აქტიური ამომრჩეველია. კომისიაში აცხადებენ, რომ სესტომ უკვე დაიწყო საუბნო საარჩევნო კომისიისთვის კედლის სიების დაბეჭდა.